UNICEF-ის ფონდს, როგორც უკვე გითხარით, ძალიან კარგი ადამიანები ყავს გარშემო შემოკრებილი და კიდევ ერთი ძვირფასი ქალბატონი დაუმეგობრდა და ეს გახლავთ სამეფო ოჯახის წარმომადგენელი ქრისტინე ბაგრატიონ-მუხრანელი, რომელსაც სიამოვნებით ვიწევ სცენაზე. Მოგესალმები, ქრისტინე. საღამოშიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ჩემთვის ნამდვილად ძალიან დიდი პატივია ამ შესანიშნავ საღამოზე დღეს თქვენს გვერდით ყოფნა, სადაც ადამიანებს ნამდვილად შეუძლიათ თავიანთი ნატვრის ახდენა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ყოველთვის განსაკუთრებულად დამახასიათებელი იყო თანადგომა. ჭირშიც თუ ხინშიც ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი ღირსება, რამაც მე ვფიქრობ ჩვენი სამშობლო დღემდე მოიყვანა. ნინოსთვის ის საოცრად ახალგაზრდა ადამიანია, ძალიან ნიჭიერი და ამ წარმატებული კარიერის პერიოდში სწორედ ეხლა დაარსა საქველმოქმედო ფონდი ნატვრის ხე. ჩვენი ოჯახი დიდი სიამოვნებით უერთდება დღევანდელ საღამოს. თქვენ კი მოგიწოდებთ, ჩაერთოთ ჩვენს საქველმოქმედო აქციაში. ძალიან დიდი მადლობა, ქრისტინე. წარმოიდგინე ამ წუთებში, როგორი განცდით უყურებენ ტელევიზორს ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ამ ბენეფიციარების ოჯახის წევრები არიან, მეგობრები არიან, ან თავად არიან ის მოზარდები, რომლებსაც აი თითოეული თქვენი, არ ვიცი, ტაშით, თქვენი აქ ყოფნით, შემოსული ზარით უგროვდებათ თანხა, რომ მიეცეთ ცხოვრების გაგრძელების შანსი. ნამდვილად დავეთანხმები ეკას. ჩვენი ევროპელი საოცარი არტისტები დღეს ჩვენს გვერდით არიან. მადლობა ნინოს, რომ მან ჩვენც მოგცა საშუალება ამ ყველაფრის ნაწილი გახდეთ და ვიზრუნოთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პატივია და აი ქრისტინემ სწორედ ნატვრის ახდენა ახსენა და ახლა გთავაზობთ სიუჟეტს, სადაც ამ ახდენილ ოცნებაზე გიამბობთ.